მოკლედ მინდა მივმართო ჩვენ ძვირფას და უსაყვარლეს პენსიონერებს. იმის გამო რომ ჩვენი ნესტის აპარატებზე პრინციპში გაიზარდა ძალიან პენსიონერებისგან მოთხოვნა, მივიღე გადაწყვეტილება პირადად, რომ გარკვეული შეღავათები დაუწესოთ პენსიონერებს, იმიტომ რომ ეს ხალხი არის ჩვენთვის უსაყვარლესები, ჩვენი ბებიები, ჩვენი ბაბუები, რომლებიც რა თქმა უნდა საჭიროებენ ყოველთვის ჩვენ დახმარებას და შესაბამისად ჩვენი ნესტის შემწვევი აპარატი აკეთებს რა თქმა უნდა ბევრ საქმეს. პირველი და მთავარი რა თქმა უნდა ის არის ნესტის გაქრობა და კონდენსატი, რომელიც გროვდება ოთახში, აბსოლუტურად სრულად ქრება და იმის გამო რომ ჯანმრთელობის პრობლემები ხშირია პენსიონერებში, მათთვის ეს აპარატი არის მისწრება, რადგან როდესაც ოთახში არის მუდმივად თანაბარი და ნორმის ფარგლებში დაცული ტენიანობა, შესაბამისად ადამიანის ჯანმრთელობისთვის ეს არის ფანტასტიკური შედეგი, იმიტომ რომ სუნთქვა ხდება შესანიშნავი და თუ რამე პრობლემები არსებობს სასუნთქ გზებზე, ჩვენი აპარატი ამ პრობლემებს აგვარებს, იმიტომ რომ ძალიან ხშირია ჩვენთან მოკლედ ზარები და მადლობები, რომ ჩვენი აპარატების დადგმის შემდეგ აბსოლუტურად სუნთქვაც უადვილდებათ მოკლედ ადამიანებს. შესაბამისად, ჩემო ლამაზო და კარგო ხალხო, პენსიონერებზე მაქვს საუბარი. დიდ შეღავათს შესაბამისად ვერ ვაკეთებთ, რადგან ჩვენ არ ვართ საქველმოქმედო კომპანია და გვაქვს ჩვენი ფინანსური ვალდებულებები, რა თქმა უნდა, როგორც სახელმწიფოს წინაშე, ისე თანამშრომლების წინაშე, შესაბამისად, ამის გამო შეიძლება დიდ შეღავათზე ვერ მივდიოდეთ, თუმცა გარკვეული შვება მაინც არის ის თუნდაც 100 ლარიანი ფასდაკლება, რომლებიც კონკრეტულად პენსიონერებს ექნებათ ჩვენ აპარატებზე და ძირითადად ეს აპარატები გახლავთ 10 ლიტრიანი და 12-იანი, ანუ პატარა მოდელები, რომლებიც ყოფნის დაახლოებით 30 და 40 კვადრატს შესაბამისად ეს მოდელები სავსებით საკმარისია პატარა ბინებისთვის და ისეთი ოთახებისთვის, რომლებიც აი ამ ფართობს აკმაყოფილებს და ხშირ შემთხვევაში პრაქტიკა გვაჩვენებს, რომ პენსიონერები ძირითადად პატარა ტიპის ბინებში ცხოვრობენ და მოთხოვნა მაინც გვაქვს ამ მოდელებზე. ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ პენსიონერებისთვის მინდა კიდე ერთხელ ავღნიშნო, პენსიონერი, რომელიც შეიძენს ჩვენთან აპარატს და ჩვენ შეკვეთას მოგვცემს, იმ ფასებთან მიმართებაში, რაც გვაქვს დაწესებული 10 ლიტრიანთან და 12 ლიტრიან მოდელებზე, აუცილებლად მიიღებთ 100 ლარიან ფასდაკლებას. რაც შეეხება ახალგაზრდებს, რომელსაც არ გვაწუხებს ჯანმრთელობის პრობლემები და გვაქვს ყველანაირი რესურსი, რომ ვიმუშაოთ, არ დავიზაროთ, 24 საათიან რეჟიმში უნდა ვიმუშაოთ და პირიქით ჩვენი დახმარება ჭირდება, რა თქმა უნდა, ისევ პენსიონერებს, შესაბამისად ახალგაზრდებზე ჩვეულებრივად იქნება ის ფასი, რაც გვაქვს მოკლედ დაწესებული ჩვენ აპარატებზე.